Borcam Karagaulis Erol Bakşi Muşaop Borcamisa da Nagzali Subnis Rangerat 2015 წლიდან ვარ ამ თანამდებობაზე. Და ეს ზოგადად ბუნებისადმი მიდრეკილება მასწავლა მამაჩემმა, რადგან მამაჩემიც ამ პოზიციაზე მუშაობდა რეინჯერად, გეგმა გრაფიკის გასაინტერესებული მარშრუტებზე რომ გავდივართ ყოველდღიურად მოვალეობები ცხოველებზე დაკვირვება და ასევე კულების აღება აღნიშნა ზოგადად რამდენი ირმის კვალი ან დათმა რამდენმე ჩამოერეყავს თუ არა ბელი ან შვილი ასეთი რამე. ხო და ვაკვირდებით ზოგადად ხევს, ხეები ხო არ ნადგურდება მავნებლებისგან. Сул რამდენიმე დღის წინ ნახე ასეთი ცხოველი მაჩვი, მაჩს რო ეძახით და გამოსული იყო ბუნაგიდან სარჩოს მოსაპოვებლად კენკრის ასაკრეფად და საკმაოდ მოასწარი ვიდეოს გადაღება, ასევე დათვსაც გადაუღე. ორ შვილთან ერთად იყო და იმ დონეზე დავკარგე შიშის გზნობა და ეს შიში და რაღაცები რომ ყურებაზე გადავედი უფრო და მინდოდა კიდევ და კიდევ ახლოს მივსულიყავი და ეს გადაღების მერე გავაცნობიერე რომ თურმე რასაც შიში მასთან მქონდა საქმე და მე კიდე ამ სიხარულით უფრო და უფრო ახლოს მინდოდა მისვლა. რეინჯერს იმ დონეზე უნდა უყვარდეს თავისი პროფესია, რომ იმისთვის არანაირ სირთულეს არ უნდა ქონდეს მნიშვნელობა, რომ რამე სირთულის გამო ან თავი დაზოგოს ან რაღაცა ეგეთ იქრას რეინჯერმა, რომ თქვათ აი დღეს ძალიან დიდი მოთხოვა და მე ვერ წავალ რა და აი ესეც ეს ფიქრიც არ უნდა ქონდეს რეინჯერს, ყველანაირ სირთულესე უნდა იყოს წამსვლელი და ოღონც დაუკვირობლობით არა, დიდი დაკვირობით უნდა მოახდინოს ეს ყველაფერი და სიფრთხილით. ეს არის ჩემი ზურგჩანთა, რომელსაც ყოველდღიურად ვატარებ. ო და შიგით მიწვია ინვენტარი, რომელიც ყოველდღიურად საჭიროებას მოითხოვს. მაქვს ჯოგრიტი. მოგახსენებათ, რომ მაღალთიანი რაიონია და ხედვისთვის ეს სუნდა მაქვს. მაქვს ასევე GPS-ი, რომლითაც კოორდინატებს ვიღებთ. ეს ყველა რეინჯერს აქვს. ასევე უსადენო დამტენი და მაქვს თოკი, რა იცი რა ხდება, ან ფეხი ან ხელი ან რაღაცა რო იყოს და დაკოჭო. ასევე მაქვს პატარა წიგნაკი, რომელშიც რაღაცებს ვწერ ხოლმე. ეს მონუმენტი არის როგორც მე მეკოთნე იწვის, რომ თიხამღერისო, ჩვენ რო ბუნების დამცველები ვართ, აქ ბავშვებს უხსნით ხოლმე, რომ აი აქ ხემღერის. ასე რომ გაუსვე ყველა ხემღერის თავის ხმას გამოცემს. სტიმული მეძლევა, მეტი სიხარული მაქვს ხოლმე, რომ აი ეს არის ჩემი დღე და რეინჯერის დღეა და განსაკუთრებულად სიხარულით და ესეთი იმით ხვდები ხოლმე მაგ დღეს და მეტი მოტივაციით ვარ ხოლმე შემოვლის დროს. ამ დღეს რეინჯერსს, ყველა რეინჯერს მიულოცავდი ყოველთვის და უსურებ, რომ მეტი სიმშვიდე ქონდეთ და მეტი მონდომება ქონდეთ ბუნებისადმი.